ძალიან მნიშვნელოვანი თამაში არის ჩვენთვის ყველასთვის, რადგან მაროკოს ნაკრები ძალიან ძლიერი ნაკრებია, მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობს და საინტერესო სპარინგი იქნება, რადგან შემდეგ ციკლშიც რა თქმა უნდა ძლიერი გუნდები ყავს და საინტერესო იქნება რა დონეზე ვართ ნაკრები და როგორც აღნიშნე ძალიან კარგი სერია გვაქვს, ძალიან წარმატებით დავასრულეთ ერთა ლიგის მატჩები და ვიმედოვნებ, რომ ასე გაგრძელდება და გუნდში საკმაოდ პოზიტიური განწყობაა და დღით თითო ყველა ვითარდება და ასე ვთქვათ კონკურენცია ძალიან ჯანსაღია და ყველა მობილიზებულია თამაშს. მედი მაქვს, რომ ასე გავაგრძელებთ და ყველაფერი კარგად იქნება საქართველოს ვასახით.